არ არის ჩიჩი. მისტერ ტოპე, მანქანაში ბოთლები არა გაქვთ? ტანჯიქს. ა? შენ საუკეთესო ძმაკაცო ხარ, მე მაგ სილობებს არ ვეწევი და შესაბამისად მანქანაში არ ვაჩერებ ბოთლებს. ეჭვიანობ ჩიჩიმა. ხო არ შეგიყვარდი ბრატ? ეი, შენ პატარა შეგამოსინებულო, შენ დედაშენს არ უყვარ ხარ ძმა. როგორ უყვარ ბრატ? კაროჩე, წავედი სიმონ რა, დაანებე ჩიჩიმა, წამოვალ რა. სამჯერ აღიხსენი ისე ტიპმა მითხრა მარტო გეიჩითეო და შენ ახლა რა გგონია ესე მაგას ვალაპარაკებ ტოპიან ტანჯიქსა და თავისი დაკლევებული ძმაკაცი მეიყვანა აქ ბაზაზეო სიმონ. არ არის დაკლევებული შეჩიმა. პროსტა პლანმა და ტაბლეტი რომ მოაჩოჩა თუ არა, რა როჟე არ იცი. წადით ჩიტებო, გაფრინდით თვირ ქვეყნებში. სიცივეა. ვაი თქვენ პატრონს, კაროჩე წევედი ძმა რა. სადაც ხარ შეჩიმა, საავადმყოფოში მაინც მიმიყვანე. რა გინდა საავადმყოფოში? მეგობარი მყავს დასატოვებელი რაღაც საქმე მაქვს. კაროჩე ჩამემეხსენი ძმა, შენ და შენი ყვითელი მეგობრები ხო შეიძლება სიმონ რა? გადმოვაჯუ ჩემი მანქანით თუ არ მიყავარ. ბატონო ჭიბო, მანქანის ტარება იცით? მექანიკად მავტომატიდა. ტოიოტა. ვაი თქვენს პატრონს სიმონ, რა კაი ცხოვრება გაქვს. შევეშვით?